დაუფინანსეთ წამალი ბავშვებს ამ მოწოდებით 2 საათზე აქცია კანცელარიის წინ გაიმართება. ასე მოქალაქეები სოლიდარობას გამოხატავენ აქონდროპლაზიის მქონე ბავშვების და მათი მშობლების მიმართ, რომლებიც ქვეყანაში იშვიათი გენეტიკური დაავადების სამკურნალო წამლის შემოტანას ითხოვენ. ჯანდაცვის სამინისტროსგან უარია, სწორედ ამიტომ გუშინდელი ღამე მშობლებმა კანცელარიასთან გაათენეს. პროტესტის ამ ფორმას წინ უსწრებდა მათი შეხვედრა მინისტრ აზარაშვილთან, რომელმაც მშობლებს უთხრა, რომ სოფლიოს არც ერთ ქვეყანაში სახელმწიფო ბიუჯეტიდან ვიზოდორიტით მკურნალობა ამ ეტაპზე არ ფინანსდება. მინისტრმა მშობლებს იცის უთხრა, რომ თუ სექტემბრის მონაცემებით ევროკავშირის რამდენიმე წევრი ქვეყანა აიღებს პასუხისმგებლობას და სახელმწიფო ბიუჯეტიდან დააფინანსებს აქონდროპლაზიის ახლად შექმნილ სამკურნალო მედიკამენტს, საქართველო იქნება მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, რომელიც ამ პასუხისმგებლობას გაიზიარებს და წამლის შესყიდვისთვის საჭირო პროცედურებს განახორციელებს. ერთ საათში რას პასუხობენ მინისტრს აქონდროპლაზიის მქონე ბავშვთა მშობლები? საუბარია სექტემბრამდე გადაწევაზე და სექტემბრისთვის უკვე თუ გვეცოდინება 2-3 ევროპული ქვეყნის მაგალითი, რაც აბსოლუტურად ყვილია, იმიტომ რომ ევროპაში უკვე სარგებლობენ ბავშვები და უკვე უფინანსდებათ მათ უმრავლეს ქვეყანაში ზუსტად სახელმწიფო სტრუქტურის დაფინანსებით იღებენ ამ მედიკამენტს. ჯანდაცვის სამინისტროს განცხადება, რომ ფული არ აქვთ და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, ზუსტად იმისკენ გვიბიძგებს, რომ ჩვენ პრემიერთან მოვიდეთ ხოვოთ უკვე პრემიერისგან მოვითხოვოთ უკვე პასუხი. დღეს პირველი ესეთი ორგანიზებული აქცია გვაქვს 2 საათზე. ჯანდაცვის მინისტრთან კომუნიკაციის აზრს ნამდვილად ვეღარ ხედავთ. ახლა მეთხოვნები არ შეხვდეთ პრემიერ-მინისტრს. პროტესტს განსაკუთრებით იწვევს ის, რომ ამ აქციების პარალელურად იგეგმება კონცერტები, რომლებშიც ხარჯება 70 მილიონი და შეიძლება უფრო მეტიც. და ამ ყოველფრის ფონზე შემდეგ გვეუბნებიან, რომ ბიუჯეტი არ არსებობს იმისთვის, რომ ბავშვებს ჯანმრთელობა და სიცოცხლე დაუფინანსონ.